მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის წევრი, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ ებანოიძე. მოგესალმებით, ბატონო ნოდარ, გმადლობთ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო ნოდარ, ბუნებრივია საუბარს დავიწყებთ ლარის კურსით. ეს თემა საზოგადოების ყურადღების ცენტრში რჩება და დღეს ოფიციალური მონაცემებით ახალი გაცვლითი კურსის მიხედვით 1 დოლარის ღირებულებამ გადააჭარბა 2 ლარს. Unde te-ai văzut imizezebit ramat ca muițuie aici procese? Anu, amizezebit și să heb beru sau brup, da, picro pro, beru și ahle zar vitui, toa termini, laris ca opasure baș, ele vă puc câte termini, vihvaru, dolaris, cursis, gamplit se va scovalut, eptara se tuat. Pacti iar obzi, tadi pactori sore de sari, da, dolari ganac zops, სხვა ესე იგი ვალუტების მიმართ ასე ვთქვათ გამყარებას და ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი კვლავ ეს არის რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე მაგრამ ეხლა აქ მთავარია არ გაჩნდეს საშიშროება იმისა რომ ამა გამოიწვიოს ინფლაციური პროცესები დღეს აქამდე მიუხედავად იმისა რომ არც თუ ისე მცირე სხვაობა დაფიქსირდა ვთქვათ ნოემბრის უდან მოყოლებული დღემდე გასულ პურში ლარჯ კურსის ვთქვათ ვარდასა ვთქვათ მიმართებაში ამის მიუხედავად ზოგადად ფლიანობაში ფასების რაიმე სერიოზული მერყეობა არ ყოფილა. შეიძლება რაღაც პროდუქციაზე მოხდა გარკვეული ფასების გაზრდა, მაგრამ არის რიგი პროდუქცია, სადაც შემცირებას კი მოხდა და საერთო ჯამში აქ ინფლაციური პროცესების ადგილი არ ქონია. ახლა ამას რა თქმა უნდა არის ძალიან ბევრი გარემოება გარდა იმისა, რაც ახლა ვთქვით, ბევრი მიზეზი ამასთან ერთად ჩვენ დეკემბრის თვეში ქონდა ექსპორტის შემცირება, რაც ასევე სერიოზული ობიექტური მიზეზები ჰქონდა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული პროცესები მიდის ჩვენ ძირითად პარტნიორ ქვეყნებში, ზოგან საომარი მოქმედება, ზოგან თქვათ ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესება, ზოგადად რეგიონშიც, სადაც ჩვენ ვართ, თურქეთში, სომხეთში და ასე შემდეგ, ასევე არ არის სასიამოვნო ფინანსური მოვლენები მათთვის და ეს ყველაფერი ბუნებრივია ჩვენთვისაც იწვევს შედეგებს და ეს შედეგი იყო სწორედ თქვათ ექსპორტის შემცირებას, ასევე გააგრძელა კვლავ ვალუტის შემოდინების შემცირება იმ ქვეყნებიდან, სადაც ჩვენი თანამემამულეები გადმორიცხვებს აკეთებენ, გარდა თუ არსებები ამერიკის შეერთებული შტატებისა, აქ გვაქვს ჩვენ ზრდა დანარჩენ სხვა ქვეყნებიდან, ნუ შემცირებაა და არც თუ ისე მცირე რაოდენობით. Da, zogada da la cola ferma, ma bune brive ca mai zui, albat tavisi, albat chiere, sa dute se cu arnove, cu tavisi ca uline ca acheta, de Cambridge Polos, calculul de harge bizgață, ma se cam ogresim în buget 600 de titkmis, mod cum se trăm pe cenze mete, te voi 600 de harge în acel și, am ați gama zui, abolo de epsi, calculul de harge bizgață, ramas asa hopova, ახალი წლის და შობის შემდგომი დღეების შემდეგ, როდესაც თქვათ აქტიური ეკონომიკური ურთიერთობები დაიწყო და ბუნებრივია პირველ კვირას ამას არ მოუხდენია რაიმე სერიოზული ასახვა, მაგრამ შემდგომ უკვე თავისი თქვათ შედეგები აქაც გააკეთა ამ თქვათ ამ მიმართულებით. ანუ ვფიქრობ, თუ გარემოებები არ არის ერთგვაროვანი და აქვს ახსნა იმ მდგომარეობას, ამ მდგომარეობას ვართ. დღეს საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გიორგი ქადაგიძემ გამართა პრესკონფერენცია, სადაც აღნიშნა, რომ ეროვნულმა ბანკმა მიიღო გადაწყვეტილება მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების შესახებ. მოდით აუხსნათ მაყურებელს კონკრეტულად, რას გულისხმობს ეს პროცესი და რა შეუძლია გააკეთოს ეროვნულ ბანკს. ზოგადად აქ ორი მიმართულებით ილაპარაკა ეროვნული ბანკის მმართველმა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა. მან განაცხადა, რომ ერთი კაცი მონეტარული პოლიტიკა და მეორე მან თქვა, რომ საჭიროდ მიიჩნია, რომ გადაიხედოს ასე ვთქვათ ის მაკროეკონომიკური პარამეტრები, რაზეც დამყარებული 2015 წლის ბიუჯეტი, კერძოდ ეკონომიკური ზრდის, ესე იგი მაჩვენებელი, რომელიც მოიხსენებათ 5%-ში ადგეს. აი მოდი ესეც დავყოთ ახლა ორ ნაწილად. პირველი, ხა მეორე ნაწილიდან დავიწყოთ. მე ვფიქრობ, რომ მიმდინარე ეტაპზე, მაშინ როდესაც ჩვენ სრული სტატისტიკური მონაცემები არ აქვს იანვრისთვის, ის კი არა ჯერ კიდევ წლის შედეგები და გვამდნენ, ხოლმე ახლა იდება სტატისტიკური მონაცემები ოფიციალურად,
ზანერთულია საუბარი ამ მიმართულებით და ნამდვილად ვერ ვიტყოდი რომ ეხლა მიმდინარე ეტაპზე ეს იყოს ძალიან აქტუალური თემა. Გასაკვირველია ახლა ქვეყნის მთავრობას ექნება და აქვს თქვა ნებისმიერ მოსალოდნელ შემთხვევაში ალბათ ადეკვატური გეგმა და მაგრამ მე ვფიქრობ რომ მიმდინარე ეტაპზე ალბათ ნაადრევია საუბარი და იმედი მაქვს რომ ეს თქვა ქმედებები საჭიროება არ იქნება რომ ჩვენ ესე იგი ვილაპარაკოთ საბიუჯეტო პარამეტრების ანუ გეგმიური პარამეტრების ცვლილებაზე რადგან ჩვენ გვაქვს რეზერვები მოგეხსენებათ ახლა მთავრობა უკანასკნელი დღეების განმავლობაში ყოველდღიურად მართავს ამ ტიპის შეხვედრებს სადაც ყველა ესე იგი მთავრობის გარდა ასევე ეროვნული ბანკიც მიიღებს ამ თქვა საკონსულტაციებში მონაწილეობას რომ რაც შეიძლება გავზარდოთ ქმედებები იმისათვის რომ თავიდან ავიცილოთ სერიოზული გართულება ბუნებრივი ახლა რაღაც თქვა ექსპორტთან დაკავშირებით არ იქნება იოლი ძველი პარამეტრების აღდგენა რადგან კიდევ უფრო ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან სერიოზული პრობლემებია თუმცა ჩვენ ეს უნდა გადავფაროთ იმით რომ თქვა სერიოზულად უნდა წავიდეს მუშაობა ცხოვრი ინვესტიციების ზრდის მიმართულების რომელიც არის ყველაზე რეალური საშუალება იმისა რომ თავიდან იქნას აცილებული რაიმე სერიოზული გართულება ბუნებრივია ახლა ეს უკვე რაც თქვა მან თქვა პოლიტიკა ეროვნული ბანკის სწორედ მისაწესებულება რომელმაც ამ დროს უნდა მართოს სიტუაცია ამ დროს ახლა მას შეუძლია რამდენიმე ხრი მოქმედება მე იმედი მაქვს რომ ეს თქვა რეზერვების გამოყენების ხარჯზე არ მოხდება რადგან მაინც ვფიქრობ რომ სწორედ იმის გამო რომ აი თქვა თუნდაც მეზობელ ქვეყნებში დოლარისა და მათი ეროვნული ვალუტების მიმართებაში ცვლილებებია შესაძლებელია ამას მოყვეს თქვა დოლარის გადინება ანუ რაც ჩემო აზაზი ასევე გადინება გარეთ და უფრო მეტად ალბათ ვფიქრობ ჭარბი მასის ამოღებაზე იქნება სხვა ჩვენ მალე ვნახავთ ანუ რა დაქმედებები ექნება ეროვნულ ბანკს ის ეროვნულმა ბანკმა დაიწყო მოქმედება დასაწყები უკვე მივიდა იმ ნიშნულზე როდესაც მათვე განაცხადეს რომ სწორედ ინფლაციური პროცესების საფრთხეები შეიქმნა დაწყების საფრთხეები შეიქმნა და სწორედ ეს საფრთხე არის უპირველეს ყოვლისა გადასაფარი მე მაქვს იმის იმედი რომ ჩვენ არ დავიწყებთ ისეთ მოქმედებებს რომელიც ეკონომიკურ აქტივობებს შეანელებს ყველა შემთხვევაში ჩვენი გამოსავალი სწორედ ეკონომიკური აქტივობების გაცვლაშია ეკონომიკური აქტივობების გაძლიერებაშია და სწორედ იმ მიმართულებით არის რომ თქვათ ისეთი პროექტები რომლებიც კიდევ ინვესტიციური პროექტები ეს არის ჩვენი უმთავრესი გამოსავალი მე აი სხვაშორის ახლა ამ ბოლო საათების განმავლობაში გარკვეული გამყარება მოხდა რა არის სწორედ როდესაც მე არ ვფიქრობ რომ აქ ახლა ძალიან მაღალია ასე თქვა პანიკის ელემენტები ამ კურსთან დაკავშირებით ხო თუმცა ელემენტები თქვა ამ კურსთან დაკავშირებით თუმცა ფაქტია რომ ეროვნული ბანკის განცხადების ზოგადად მთავრობის განცხადების მიმართ ნუ გარკვეული დამშვიდება ამას ყოველთვის მოხდება ხოლმე და უნდა მოხდეს კიდეც ხელისუფლება მთავრობა და ეროვნული ბანკი სწორედ უნდა იძლეოდეს ისეთ განმარტებებს რომლებიც ადამიანებს გონირულ გაზრდილებას მიარებიებს კარგია რომ ზოგადად რაიმე პროცესი მიმართულებით რომ ადამიანები თქვა ჩქარობდნენ ვალუტის თქვა შეცვლას მათი ვალუტის შეცვლას ესეთი პროცესები არ არის და იმედი მაქვს რომ არც იქნება იმიტომ რომ სწორედ პანიკა არის ხოლმე ამ დროს ძალიან ცუდი და მე ამ მიმართ ვხედავ რომ მთავრობა და ეროვნული ბანკი ყველაფერს აკეთებენ ახლა მიმდინარე ეტაპზე რომ სწორედ ეს მომენტი არ ისეც მიმდინარე ეტაპზე ვფიქრობ რომ დღევანდელი კურსი არ არის იმ რეალობის ამსახველი რაც ეკონომიკაშია მე ვთვლი რომ აქ ცოტა გადაჭარბებული ეს კურსი ვიბიდრე შეიძლება რეალობიდან გამომდინარე იყოს და მე მაქვს იმის იმედი რომ თქვათ უახლოეს პერიოდში ეს სტაბილიზაცია მოხდება და თქვათ კურსის უფრო დაბალ ნიშნულზე დაფიქსირება
განხორციელდება. Gheorghe Kadagidzem ასევე აღნიშნა, რომ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბიუჯეტის ფისკალურ ნაწილს, ანუ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი უნდა იყოს დაბალანსებული, ან უკეთეს შემთხვევაში პროფიციტური. რამდენად შესაძლებელია ეს და რეალურად ხელს შეუწყობს თუ არა სიტუაციის დასტაბილიზაციას? ხო, ბუნებრივია, და სწორედ ამ ნაწილში მე ფიქრობ, რომ ჯერ ჩვენ მსჯელობა წინ უნდა გადავდოთ, როდესაც საბამისი პარამეტრები გვექნება. Ეხლა ბუნებრივია, ხა ჩვენი ბიუჯეტი ar არის ცოტა სეგმენტი ეს წარმოდგენილი სოციალური თქვა სოციალური სეგმენტი რადგან ახლა საკმაოდ დიდია იგივე საკმაოდ ჯანდაცვის იგივე სხვა სოციალური პროექტების ყველეთი წილი ამიტომ ახლა ბუნებრივია ჩვენ ხარჯების შემცირებით არ უნდა მოგვიწიოს და არ უნდა მოგვიწიოს ზოგადად რადგან შეიძლება შეეხოს ისეთ პროექტებს რომლებიც სწორედ ეკონომიკის ამახალისებელია ამიტომ მე ოპტიმიზმით ვარ ამ მხრივ საფრთხეები ყველაფერს აქვს ბუნებრივია თუ გონულად არის მოქმედებს ყველა ორგანო რომელსაც ამ დროს მოქმედების ვალდებულება აქვს ხიფათი ყოველთვის შეიძლება იყოს მაგრამ იმედი მაქვს რომ ეს ხიფათები არ იქნება და ანუ თქვათ ყველაზე ცუდი პროგნოზები ბუნებრივია არ ხდება და ასევე ის პროგნოზები რომელიც შეიძლება გარკვეულწილად თქვათ მაკროეკონომიკურ პარამეტრთან დაკავშირებით იყოს, მე გამოთქვა იმეც, რომ ამ მხრივ ჩვენ უფრო მეტად კვლავ დაგვჭირდება იმ მიმართულებით ვიმოძრავოთ, რა ვიმოძრავოთ, ანუ ამ მდგომარეობიდან გამოვიდეთ სწორედ აქტიური ქმედებებით, ინვესტიციების ზრდის, ექსპორტის პარამეტრების თქვათ აწევით. კარგია, რომ ნავთობის ბაზარზე კვლავ სტაბილურად დაბალი ფასებია, თუ არსებობს კიდევ წამოვიდა ნიშნული, რაც ბუნებრივია იმპორტის პარამეტრებს არ ზდის და ესეც თქვათ არის კარგი. კარგია, რომ სწორედ ამ მომენტში ჩვენ თქვათ დაემთხვა ისიც, რომ ამ დროს არ არის მაღალი ფასები, ნუ ჩვენ ახლა შემომტანი ვართ თითქმის მთელი მასის, ასე ვთქვათ, ენერგომატარებლების და ბუნებრივია ეს სწორედ უცხოური ვალუტის გადინების ხელშემწყობი იქნებოდა და კარგია, რომ ამ დროს კარგად დაემთხვა ეს თქვათ დაბალი ფასები ენერგომატარებლებზე ამ პერიოდისათვის. ზოგადად ლარის კურსის ცვლილება ბოლო დროს გახდა პოლიტიკური სპეკულაციის თემა, როგორც საპარლამენტო ისე არასაპარლამენტო ოპოზიციის მხრიდან. ისინი აცხადებენ, რომ სწორედ აი ამ პროცესში აისახა ყველა ეს პრობლემა, რის წინაშეც დგას დღეს საქართველო ეკონომიკური კუთხე. თქვენ როგორ რას უპასუხებდით ამ ბრალდებებს? ეხლა ბუნებრივია, ოპოზიცია სწორედ ის არის, რომ ცოტა ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტად გაართულოს მდგომარეობის სირთულე, კიდევ უფრო რთულად წარმოადგინოს ეს ახალი არაფერი ამაში და ფიქრობ, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ სწორედ გადაჭარბებულ შეფასებებთან გვაქვს საქმე, თუმცა ოპონენტთა კვალიფიციური ნაწილი არსთვის ისეთ შემთხვევაში აკეთებს სწორად აქცენტებს, ანუ ის, რასაც ხელისუფლებას აკეთებს აქცენტებს, ანუ რა არის გამოსავალი ამ მდგომარეობიდან, როცა ოპონენტის იგივეს ამბობს, იგივე ინვესტიციის მიმართულებით, იგივე ექსპორტის მიმართულებით. ერა ბუნებრივია, ამას აკეთებ თვითონაც და იზიარებ კიდევაც და კარგია, როცა თქვათ კვალიფიციური ოპონირება ხდება და ესე იგი პრობლემების იმ სახით წარმოჩინება, რა სახითაც სინამდვილეშია. ეს ისეთი საკითხია, სადაც ყველა, ვისაც ესეთ ფაზას ვიხმართ, ჩვენ ეკითხება ამ მიმართულებით გარკვეული სიფრთხილით. ეს არ არის ესეთი, ეს ყველა შეგვეხება, თუ კი ჩვენ გაუფრთხილებელი გაცხადებებით ხელშეუწყობთ არაარსებული რეალობის წარმოჩინება, სწორედ ამ მიმართებაში ფიქრობ არავის არ იქნება ეს მომგებიანი და ყველა უნდა შევეცადოთ იმას, რომ პირველ ყოვლისა ვილაპარაკოთ სწორედ საქმეზე და დივიდენდების მოპოვება ამ კუთხით ფიქრობ არავის არ იქნება კარგი, იმიტომ რომ ქვეყნის მდგომარეობა, ჩვენი მოსახლეობის მდგომარეობა ყველასთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიყავით ოპოზიციაში წლების უკან და ნამდვილად არასოდეს არ მიხაროდა, როდესაც თქვათ გარკვეული თუნდაც ასეთი მსგავსი სიტუაციები იქნებოდა, რაც იმ 9 წლის განმავლობაში არაერთგზის იყო და ცოტა უფრო ბევრად ესეთ უფრო მეტ ციფრებში იყო გამოსახული. არასოდეს არც მაშინ არ მახარებდა, რომ ეს თქვენ ყოველთვის წუხდი ხოლმე ამის გამო, რადგან ეს ეხებოდა თვითონ ჩვენგა, ჩვენს ოჯახებს, მთელ ქვეყანაზე ჩვენი საზრუნავი ეს ქვეყანა ყველასი, რა პოზიცია არ უნდა ქონდეს პოლიტიკური თვალსაზრისით და გამომდინარე.
Da, uite, regatați să mi-ați mai ori nătul zic că David Odet, iar tiki tuas mine, da, ghisva trogoriat, cu ani prognozi și ați lepstu ara cu atnes economic ori cundi, situații, camo storebas. Actualeba să cum Sore ați de sore reșeți. dame zoi sau vrei me mdomareoba idem araris arasiuli da khelisupleba sore dimi sa da mtavrobas da mitumetes ekonomikuri gundi sore da aset situatsiebshi unda nakhos adekvaturi da esababisat sore gazodlebs migeba unda shezlos ჩვენ ყავს მთავრობის ეკონომიკურ ბლოკს ხელმძღვანელობენ მაღალი დონის პოლიტიკოსები და სპეციალისტები და მათი კოორდინაცია მოქმედება ფაქტია რომ არის და მე ვფიქრობ რომ აქ ამ მდგომარეობიდან გამოსავალი ყველა ერთად შეძლებს ეგ აქ მე ვერ ხედავ თქვათ რომ ჩვენ აქ სწორედ ეს ნაწილი ანუ ჩვენი ეკონომიკური გუნდის კომპეტენტურობა მათი სწორი ხაზი იქნება რაიმე შევაფერხებ ფიქრობ რომ პირიქითაც არის და გამოსავალი მოძებნილი იქნება. Ну, კარგია, როდესაც თქვენ მთავრობად ეროვნული ბანკის კოორდინირებენ ამ მიმართულებით, ეს არის აუცილებელი, რადგან არ შეიძლება სხვადასხვა ენაზე საუბარი, პირებ მოსაზრება ჰქონდეს რაღაც მიმართულებით სხვა, მაგრამ როდესაც მოქმედება იწყება, ამ მოქმედებაში უკვე თანხვედრა უნდა იყოს მეტი და ამ შემთხვევაში შეიძლება თქვათ განსხვავებული თქვათ პოზიციის მქონე ადამიანები მოქმედებენ ერთად, რადგან გამოსავალი არის მოსაძებნი. მე ფიქრობ, რომ ჩვენ ამ მდგომარეობიდან კარგების გარეშე გამოვალთ. ჩვენს ეთერში რეკლამის როა, რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ საუბარს. მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო, ჩვენ სულ მალე დავბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერშია. მე შეგასვენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის წევრი, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ ებანოიძე. ბატონ ნოდარ, გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით ლარის კურსზე და ამასთან დაკავშირებით არასაპარლამენტო ოპოზიცია და საპარლამენტო ოპოზიცია აცხადებს, რომ ეს პროცესი აისახება ნეგატიურად ქვეყნის ბიუჯეტზე და 2015 წლის ბიუჯეტი ვერ შესრულდება. თქვენ რას უპასუხებდით ამ განცხადებებს? Ну, ახლა იგივე კონტექსტში მოგვიწევს საუბარი. მე კვლავ ოპტიმიზურ ნოტაზე დავრჩები, ანუ მაკროეკონომიკური პარამეტრების ჩვენ გვაქვს შანსი და არა მარტო შანსი გვაქვს, არამედ ჩვენ თუ ყველა ღონისძიებას გავატარებთ ისე, როგორც არის საჭირო, ჩვენ მაკროეკონომიკური პარამეტრების შეცვლა არ მოგვიწევს და თავისთავად შესაბამისად ის გეგმიური მაჩვენებლები, რომელიც საკმაოდ თამამი მაჩვენებლები დავამტკიცე, მარტო საგადასახადო შემოსავლების მიმართულებით ჩვენ 800 მილიონიც დავაქვს. ეს თამამი განაცხადია, გეთანხმებით, ყველას ვეთანხმები, რომ თქვათ ეს, როცა ბიუჯეტი პირველი წარდგენით შემოვიდა, მეორე, მესამე, როგორც არის ეს პროცესი, თქვათ ეს ნაწილი თავისთავად განხილვის დროს, თქვათ განკვეული მოთხოვნები, ხარჯების მოთხოვნებიდან გამომდინარე, ეს ნაწილი ახლა თქვათ მოსმენს რომ საკმაოდ სერიოზულიც და ბიუჯეტის პარამეტრების, მაგრამ ეს გამოწვევაა და ფიქრობ, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ ამ პარამეტრების შესრულება. ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი წელი ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ეკონომიკისთვის და მე ძალიან მინდა, არა მარტო მე მინდა, რომ ყველას უნდა მარტო სრულად თქონდა არ ყოფნის ამ საქმეზე ქმედებები შეირდება, რომ ჩვენ ეს პარამეტრები წლის ბოლოსათვის ისევე შევასრულოთ, როგორც მიმდინარე წლის პარამეტრები, მთლიანობაში მაგლაპარაკი და არა ვთქვათ კვარტლების შიგნით გარკვეულ შემოსავლებზე იქნა შესრულებული და ეს 100%-იანიც და ყველას ერთად მოქმედება, მათ შორის ეკონომიკური გუნდი, მათ შორის ეროვნული ბანკის და ყველას უთუს მოქმედების შედეგად ჩვენ უნდა მივიღოთ ასე ვთქვათ შესრულებული გეგმები მოჩვენებული. მე ამის იმედი მაქვს. წლის დასაწყისში ცნობილი გახდა, რომ ყველა დონის ბიუჯეტი გარდა საგანმანათლებლო დაწესებულებებისა გადადის ამ სახაზინო მომსახურებაზე, აქ ხდება ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტიც. კონკრეტულად რომ აღვნიშნოთ მაყურებელს, რას ნიშნავს ეს პროცესი და რა დადებითი სიკეთეები მოაქვს დიახ. მას? ესე იგი, ამ პროცესმა განხილვის დროს საკმაოდ ცეთხმაურიანი განხილვები იყო. აქ საგანმანათლებლო, დაწესებულებები, ანუ სკოლები, უბრალოდ იმის გამო, რომ საკმაოდ დიდია რაოდენობრივად და უბრალოდ ტექნიკური მხარე იყო, მხოლოდ ამის გამო
Finanțul institutului să recomandeze psiho, da, picro profesional, seriozul, cargina bicica de outgate, anu, operația bicica hoseleba, se hazinis meșeobit, rats, tavistava, izleva, misașolebas, rom, zalem, beurim, martulebit, zalem, beurim, martulebit, tot finanțurat, finanțuri, se hazina, hargistros, ca cine a avut mecanismul, mi-a spus, o harjebi, ihos, raceile, canonși, canonși, mi-a martebit. Am asta, arăt, tehnicul, s-a gitri, s-a raris, tehnicul, atesa, ce au lebriva, ce au niște canonși, odată ce au de canon proiecte, ce au de autovet, s-a șualeba, a spus martolobeb, s-a sevesi peps, a ipepsat, a recolțiul lui Dublu, s-a numit Lubis Gadaviden. Amaria și eu, Tavis Upali, Tahebis, am avut neba, Isef Șezul, am avut angarișe, Darcea, Sabako, Dacevul, Lebepši, Isini, Tuata, Actisev, Gatavsevis, Sada și Sabami, Sargevul, Smireba, Tavis Upali, Sahebis, Rugus, Condat, Mana, Sale, Marti, Viram, de nimic, am în operație, am dat-o, Tahebi, Tuhazin, Daga, Daitano, Tuaderon, Mersul, Sabako, Dacevul, Lebepši, Anda, Pirik, Dubrov, Harjev, Namuhtes, este că cazinis, xelis meșeobit. Tău da primul etap zilele ianuarie, gărgoiule probleme șeicne, am gândit la șeicne, picroprogram de nimeni mătulos probleme bieco, așa sistema am de atacuștăm zăda setica, setica gazdistus, magram am astăn unda tu atrom, tu atit vartolu vebs națil și albaț zalem beur sipși daipși, mati tu atarem șomelta. Și să bămisi momza de bari cu amii martule bita, amang am uit suia gargolul celi ce perchebe bie. Tu i toare chles nene la scnar de bes procese, chles pas evis daguie nevasi cu sori da mis camuro sistemul sistemul problem sistemul problem și ei cumna. Tu psa hazinam că seriozul lui crede bie gara hoțiela, man special este mis camuro partiz camuro, tu cat adgil zeveșe ile boda, tu cat arat sevis gastore baro al muhtari cu raime. Ase rom, ahla, am zevat desuque, sordeba, lagdeba, slardeba, esvitareba, soredesari. Ase gi, am zevat, uque, verset, erta de tip probleme, racico, canon smigle vizdros, esico, umagle sinat se vule bebi, a protestep den, am sistemul zega, da, slusta. Tumsa isinit s-ar da uden tehnicul schasiat, tot tehnicul rihakat schasiat problema se. Anu matvis, operație, bisa, zoga, bisa, arapeli are cule voda, carde ertisa, ai tot aset momenti condatro, ai ies, mai în țară, stau suple bisecheva, tama s-ar gamuicuia, tot galcul, rating eptan, umarle sa să-l lulis, tot rating epzi are mukmeda, la stau stava, dar s-a pus o limisarom, tot ratingul umarle sa se ulevași, Uprometia, uscoi spre tara, uscoi spre tara, uscoi spre tara, am dat să vă satuiți finanțuri și amusaulis, care garantia, la beuri, cartuli, umarli stat să vă leba, are erti, uprosor, umarli stat să vă leba, seriozul și amusaulis, ireps, uscoi spre debidan, da, e că, ca să auzi grebule, va se psiria, da, s-a cartulus, mai la zic ce veni, mizgamus, rom, mati ratingi, tocat ces regioși, scolul magli s-a sădăușit, magalia da, bună vreme iar ceva nu era, ca tanha s-a ixti sau lași, ixti x, adăț romlis, tocat Am
am mevachshebistvis, am unamuso khalkhistvis qvelanairi kanoni arsebos. Ekhla chemave mevachsheb 12000 larshi iqida bina 35000 ლარში ვითომ გაყიდა, მაგრამ აღმოვაჩინე რომ არ გაუყიდია და იპოთეკით ჩასა ვიღაც ქალი. ეს ქალი ნუ მოკლედ იმისთანა სასწაულები ხდება, ვერ წარმოიდგენ და რატო შეიძლება ჩემი ოჯახი არის სოციალურ დაუცველი 2.5-90 წლის და მეც ასევე. მე ვარ ექიმი. Deda არის biologi, deda არის ეკონომისტი, არანაირი თაღლითობა ჩვენს ცხოვრებაში არ გაგუკეთებია. Ეს ბინა ჩაუდეთ ახლობელს, რომელსაც დავიდა იტალიაში, რომ უნდოდა რაღაც ფული და მოკვდა დარჩა ვერ გავიგეთ და აი ამის გულისით ჩვენ დავკარგეთ. Მე იმ თანხიდან ერთი თეთრი არ ამიღია. Am ca să tăudi rom. Iclim gădava gira, iclim el tăt gângi do tara. Tormeti ata slarși, ida bina, vitom, te gângi do ozda tormeti ata dolarat. Ai nu ai este canonia. Mi arvis, mi abșil. Cârgi, ce pasuhe? Cârgi, ce pasuhe? Cârgi, se gheste tema, ipotu gareb tema. Să cum zime tema, eche bazalem buradam. Ies mi piradat. Ce mi e inițiativit, cârgi ulitoie bicin. Șeveța de ro, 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 Clear Mutsulubashi, Tahlovit, Warstevit, Chidmeti procente, Uchidav, Samagodat, Sevulebs, Etiam, Deni, Microsapinas, Organizacije, Tahlovit, Samuzahuti procente, Sars, Kezo, Ipotekarevi. Holod, Samago sectorši, Saljani se ti arazusti statistikit, Tumsa Arstui se arazusti statistikit, Holod, Svigi, Akslulis, Poseši, Ikoda, Tahlovit. Orasi milionis khirebulebis oras milionis atse da kholod ai akhsulebis protsesshi qopian rotsa ugi akhsulebis protsesshi dgeboda es uakhlo blobs tanatsaga samagudatsebulebebi mogexenebati botekul sesxeb zogada gamotsvilti shesavlis shedeg debe da betat savloben tvat klientis gomareobas u tsarmovidgen dakhla kezo ipotekarebis u sva gomareoba aglek სხვა რეალობები ეს გამოდიოდა საკმაოდ მსხვილით ახლა. Ანუ მე ვერ ვიტყვი რომ თქვათ ახლა ამ პრობლემას მოერევა ჩვენი თქვათ ბიუჯეტი, მაშინ როდესაც კიდევ უფრო ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი შიდა ვალი, სახელმწიფო ვალი, მათ შორის კოოპერატიული ბიუჯეტის ვალი, რომელიც წლებია მოყვება და ჯერჯერობით ასე თქვათ ხელშესახები რაიმე ცვლილება ამ კუთხით ვერ გავატარეთ ახლა. Sfătășoris este tema, aia este tema, romenii care sunt supleva, apholodimi tu ne axa, se clame, n-am dulat ce mizile, od care sunt adamiani, am o suahla bina, ahlobel ceade, bina, ahlobel italie, savi de ahla, eșele, ba mohtes, ovel, tu se ahla, canon, tu erai gzala, vimasro, adamiani sunt mice sa șoale, ba, tavisi activit, mi-i gon, raga stahebi. Pirichi, ce ele, ba, adamiani, sunt gomare, ba, și ero, Istaha mi se pune tauresi, a vidri activi, dar masa lui Tvaro, augzalu, canonit, roșie, energia, supleva, tkvat, ipotekit, miru, tanha, albat, arik ne uda, s-a tunca zogadat, am nacel și are seriozuli, s-a canonit, sulebe, bisaci, ro, rogot, suci, am jamada, ce mi colegi, bis inițiativit, om zadebulie, s-a canonit, s-a intereso, s-a canonit, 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 s-a ასევე ამიმართულებით რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციასაც ჰქონდა შესაბამისი აქტივობები და მე მაქვს იმედი რომ შემდგომში ეხლა შემდგომში ეს რიცხვი არ იქნება დიდი როდესაც ჩვენ გახსოვთ პარლამენტში დაიწყო პროცესი ერთმოს ვენ კიდეს ვიღეთ ბატონი გედი ფოფხალის ინიციატივა იყო იპოთეკარებისათვის თქვათ ვალდებულებების თარიღის გადაწევასა დაკავშირებით 2014 წლის თებერვლამდე იყო საუბარი. სხვაშორის ბინათქვით მართალია ჩვენ საკავშირო ცვლილება ვერ გავაკეთეთ, მაგრამ ანუ სამი მომსმენდ ვერ მივიღეთ, თუმცა
ფაქტობრივად თებერვლამდე ამა გადაეწია, იმიტომ რომ საბანკო დაწესებულებებმაც, იპოთეკარებმაც, მიკროსაფინანსოებმაც არსებული რეალობა გაითვალეს იმ პერიოდში ძალიან ნაკლებად იყო რაიმე ვთქვათ გამოსახლება, თუმცა სტატისტიკურად დაუმუშავა რომ თებერვალიც მოვიდა, ანუ პრობლემა არ მორჩა პირიქით იმ ადამიანთა რიცხვი, რომელსაც შეეხებოდა, გაიზარდა. Მე ნამდვილად რთული თემაა ადამიანები, როცა ასეთ ნაბიჯს დგავენ და ასე მძიმე პირობებში იღებენ სენს, ბუნებრივია იღებენ თავიანთი მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარეს, მაგრამ ჩვენ მქონდა შემთხვევები, როდესაც თქვათ გადაწყვეტილებები შეიძლებოდა რომელიმე ეტაპზე, სხვა გადაწყვეტილებები მიიღოთ იპოთეკარებს და ბოლომდე არ მიეყვანათ, თქვათ როდესაც უკვე მთლიანი ბინა იკარგებოდა, რიგ შეიძლებოდა აქტივის ნაწილი. Მე კიდევ ვამბობ, რომ ეს თემა ძალიან მძიმე თემაა, ძალიან მწუხარ, მე შევხვდი უამრავ ადამიანს, აი პირდაპირ, აი თუ ადამიანს გული გაქვს, არ შეიძლება არ შეწუხდე იმის გამო, რომ ადამიანები ხშირ შემთხვევაში რეალობიდან გამომდინარე, ხშირ შემთხვევაში თავისი შეიძლება არასწორი ეკონომიკური გათვლებიდან გამომდინარე ჩავარდნენ ამ მდგომარეობაში. მაგალითს მოვიყვანეთ, ჩემი ნაცნობს დაემართ ასეთი რამ, რომელმაც რაღაც სხი აიღო, რაღაც უკრაინაში ეხებოდა რაღაც ბიზნეს, მას იქ მოუვიდა ჯანმრთელობის პრობლემა, გარდაიცვალა, ეს სესხი დარჩა, ანუ თანხა დაიკარგა, გვინა, ანუ ყველაფერი, ანუ შემთხვევა, მე არ ვიცი როგორ დამთავრდებოდა, ეს შედეგი აქედან გამომდინარე. ხო, ამიტომ ძალიან რთულია ახლა ამდროს უთხრა იპოთეკარს, თორს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია იყო, რომელმაც გაცა ეს სესხი, გაცა გარკვეული პროცენტით, უფრო საბანკო დაწესებულებას უფრო სხვა პოლიტიკა აქვს, მაგალითად რამოდენიმე საბანკო დაწესებულებას გამოსახლებაც კი ნაკლებად აქვს, თუ ასე მაგალითად IBC ბანკს, და ისინი უფრო მეტად ცდილობენ, რომ შეძლოს გამოსავლის პოვნა იპოთეკარმა, შემთხვევაში დასაქმებასაც კი უწყობდნენ ხელს ზოგიერთ შემთხვევაში, მაგრამ თქო მდგომარეობა არის მძიმე. მე მესმის კიდევ, მე ამ ასეულობით შევხვდი ასეთ ადამიანს, მე თავიდანვე მქონდა, რომ რაიმე ილუზია არ ყოფილიყო შექმნილი, უბრალოდ მე მართლაც სწავლობდი ამ პროცესს და შესალო კიდევ ერთხელ დავანახო ძალიან დიდი მასშტაბი ამ ესე იგი პრობლემისა. და მე იმედი მაქვს, რომ ეს ახალი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელსაც თქვათ ამ საქმის ჩახედული ჩვენი მაღალი, ჩემი კოლეგა მაღალი კატეგორიის იურისტები ამზადებენ, ერთ-ერთი ბატონი ბადაგი კნოველიძეა, რომელიც ძალიან კარგად შეისწავლა ეს თემები, მაქვს იმედი, რომ ეს სიცხვი მომავალში პროგრესირებადი აღარ იქნება. კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დაიწყო. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. ვარ დამსახურებული პენსიის ჩამორთმევით დაზარალებული 48 წლის სტაჟიანი პედაგოგი. ხარ აფხაზეთის ომში დაინვალიდებული შვილი. მათ უკიდურეს ეკონომიურ მდგომარეობაში წამართეს პენსია, რადგან მუშაობს საჯარო დაწესებულებაში. ხელფასი და პენსია ერთად 300 ლარს შეადგენდა, როგორც შეღავათი ვიგრძელი პენსიიდან ხელმოცარული დამტოვეს. მე ჩემი ცხოვრება მოზარდი თაობის სახლდა შევალია, ჩემმა შვილმა კი საქართველოს ფიგანოვისათვის ომში დატოვა ჯანმრთელობა და ნერვები. ეს სამართალია, წმენა წაგვართი, უთოფო კაჩაღობა ეს. მოვითხოვ დამებრუნოთ ჩემი კუთვნილი სათნეული პენსია, რათა ოდნავ მაინც გადაუმჯობესდეს საარსებო პირობები. იქნებ ჩაგეკითხოთ, ანუ თქვენ პედაგოგი ხართ და ქალბატონო, ერთი წუთი კითხვა არის თქვენთან. იყო გამშლელი. ქალბატონო, ერთი წუთი შეიძლება მაქვს მიღებული. ვთხოვთ, მოვითხოვ დამებრუნოთ პენსია. ქალბატონო, ერთი წუთი დარგათიშოთ, კითხვა აქვს ბატონო დარს თქვენთან. ესე იგი, თქვენ მზადდებით პედაგოგი და პენსიასთან ერთად არის ფელფასა პენსიას ერთად ვერ იღებთ. ახლა მე ვიცი, რომ ბევრი კატეგორიის ადამიანი, სადაც ახლა საბიუჯეტო დაწესებულებაში იწყებს მუშაობას, აღსრულებაში, ხო, ესენი, ხო, საჯარო სამართლის იურიდიული პირში მომუშავე, არ არის საჯარო მოხელე და ესე ხდება თქვენ შემთხვევაში პედაგოგებზე, როგორც ვიცი, ეგრე არ უნდა იყოს. ხო, კარგი, ყოველ შემთხვევაში, თუ გისმენთ, მე ამ საკითხთან დაკავშირებით უბრალოდ ვერ დავაზუსტებინე, რა ქვია, კითხვა.
Anulit asia, tu, se ghi, esmome, tkvat, ela pensioneri, romelic, itzlev, mushaobas, tkvat, sajaru sector și, se ghi, anul ma unda mi-e vosis romas, ce una ciudă spesia, e su ghi, anul de blebi sakmea, angarisi sakmea, mai și deba, pina suri de angarișeba, dacă sa pensio, să ai tot zogat, să apesi o reformă ca să te vezi să cartulești, da, zalem, vrem, ki trebuie, tu ai tamim artulevi. Nu am ce trebuie, ele canoni tasia, mi-ați artmeva canoni, urod canoni araz, canoni araz, nu sa șolim, sa urim, e guvertat. Ați artmeva, clam, termini, si vas, mi veru, e guvertat. Bătăi noi dar că doar trebuie să acționăm o mulțime de chestiuni de care să obrazis, is tuturor lobișilor reforma romelis gulismul obda, pirul drăgici, sajero concurse bis, gamcirul de obiectură chatare, bătrugur mii din aeropțes procese, orientatul metlis, adgilobrui tuturor lobișilor acționă bicișemdec. Ho, zogă de tătul situas, adgilobrui bugetul de suit cu ce engu a cretet i cargi rezervi, sore de adgilobrui bugete fșii, rom icas bugete vidai gegunsta, harjoi rosiseti. Roma, heli și uscos economic, zgahadžakos. Mă picrop rom, țalia seriozul probleme via, am hriu adgilobi tu tvartelul obișnuit, adgan, țalia magalia administrativ în harjeb, țalia magalia, uzumut magalia, picrop rom, ovelgua gonilul obasaris moglebule. Ce în rățas mi-u red canoni, organul canonului tu tvartelul obișnuit, codexi, i ce în mod hovnatski ceau de trom, arapinesuri active bise dat, lise bolusamit, lise așul, amaciunul bise naclebi ar nu copile copii ugeci. Es arališe sule bule, ace timos care, adică ce stăm amis parametrebi, verdgin deba, amas obiectul mizezi, actumța, amdros, hargebis, are eti milionis, are eti milionim, imar teba, are emisa gen rom, cu at economicul reactivă bebe ca azlierul ăsta, amis așul leba, isevie, ca adgilor bi ugeci, sau sahamțim bi ugeci, anul infrastructurul națilis gazliere bisa, იმართება სწორედ ისეთ ხარჯებზე, რომლებიც შეიძლება გაწეული არ იყოს. Მაგალითად, ახლა იგივე არაფინანსურ აქტივებზე, ანუ აქტივის შექმნაზე მოგხსენებული, ჩემ მაჟორიტარულ ოლქში, სადაც მე ხარაგაულის მაჟორიტარული ოლქია, იქ 75000 ლარია მთელი წლის განმავლობაში, სწორედ არაფინანსური აქტივების დაში, ანუ მთელი ბიუჯეტიდან, რომელიც 6 მილიონ ნახევარზე მეტი ამ ეტაპზე დელეგირებულს გარდა, am xolod am xolod ai am udenobis activ ikneba esari ai kidam esari katastrofa am khriv pikrop rom zalyan zailet uqureben an proces sakhmtsipo metvalqureebits ase vtkvat guberniebis sakhitats da is politika es politika pikrop ro ert-erti rezervi ert-erti rezervi imisa ro chven ekonomikis amuzvebasa cheuzo khreli adgilobri ara ara ert-i ateuli milioane și eleba gamutavi suplebuli iknas, da mi martul iknas, ase tkvat, ai magalta chemtan kharagavlshi, sadats gamudis 3000 tirajiani adgilobrivi gazeti, tvitmartveloba afinanseps kontrolireba tavis mier kontrolirebat gazets, atsena romsels 40000 lari biudjeti chado, anu eseti tankhebi, anu tankhebi arinanebat, ragats iseti ugunuri mimartulebebit da უგუნურება უნდა კონდეს ვარტულო თვითმართველობებში და სერიოზული სერიოზული ასე ვთქვათ მეთვალყურეობა შეიძლება ამ მიმართულებით და შეეხება კონკურსებს. ეხლა მოგეხსენებათ საჯარო სამსახურის საერთოდ ახალი კონცეფცია ეწერება, მთლიან სიახლე იქნება და ალბათ ამ ნაწილშიც კონკურსების ნაწილშიც ჩვენ მე ძალიან დიდი იმედით უცხერდი მოსალოდ ნერცვილებას, რომელიც შეიძლება მოეტანა კონკურსის ამ წელს. Ჩვენ კანონში ჩავდეთ, რომ სავალდებულო ტესტირებები, რაც ალბათ სწორი იყო, რადგან მხოლოდ ტესტირებები, სადაც სუბიექტური მომენტები გამორიცხული იყო, იძლევა გარკვეულ საშუალებას. Ეს ფიქრობ კარგი იყო. Ნუ ფიქრობ ახლა მაღალი სტანდარტები არ იქნა დაწესებული ამ დროს და
Sibtchilez gasagevia, imi doru aravi, samslevis ganglobași, arumșavi, am adamieta calificații samaglebaze, da, sudime cu drevo mi-au recalia, nu desez adamieta dinacili, ze aricum am adhona calificațiile cu specialiste. Tunsa concurs va gamoa lui Narsebul Maces, va zale seriozul naglovane pe vreme. Ce am tis, ai, ce rogava că tu statistica, ce dau tot eu canuș, ia cam de șei leboda, concurs care și Adamie se ușa, drobit mă olubi și asulut, vadis ganu s-a zgolat, cu Adamie ne vom lebiți, iar tida uria te ulice, mă olubi și asulut, ce ne s-va debi și am obținut, dar eu conit sam tu unde. Tu gava că tu ce statistica, să le îmbeu dat se uleva și concurs și ședegat, sored, mă olubi și asulut, lebi, te bian, concurs și gama job lebi. Anu, arăt fictiuri să avem miigu, am tăvori e cadala cu, cu a testi romelicari RTT sa, am drosucu, nu răcan da secme bulicar, anu cinebatski gachita, anu dacave buliat gili, anu cu a dacave buliat gili, să dați im adamei în maru, tana bruba, bună brivia, igor, am drosucu, la rode sa ca iau igot, no? Cu a ai cemta, care ga urși, caroni argzala, cu a gangue belico, filico, sa cogursa comisii stau zdomari, anu. S-a concurs o comisie, au ținut recomandarea, zane, bizdam, cesanu, damniștaus, roman, man, gagetos, ce s-a făcut, au ținut recomandarea, zane, gagamu, vida. S-a concurs o comisie, stau și domare, ales pe tonul zane, bizdam, cesanu, adam, s-a gutat, au ținut recomandarea. Ce fi ton, picrof rom, canonul, veri, am să șor le vom mica, handa ca și el, bați aikit ho, tviton, asta tot, concurs și spirobe și rom, is adamiani, romeli, cigmușaus. Asta este morgebulie am august. Magalit nu mi-a spus, magalit ce întârziu, magalit care a găsit. Tocmai ce găudici, rom gădeți cu idee, monatul e vom iego. Tidiu otcheul, se găsește al bărbat, tu te loi de tu și tân KPMG san. Este riangis. Tocmai audit osis, monatul doar vom iego, dar într-o concurs și copilova, romasul a conoda. Stagiarul s-a însăcuși, mușeau bizară stagi. Clarota, am asta cu voi. Morgebulie, cum magalit. Tu ai culturile, ca copilul, tu ai avut specialiste, veri mușave, da, da, veri rumeli, ceileva, tu ai eronul muzeumist, tu ai mesier mușave, da, da, tu ai avut desregiu și da, mi-e fost să fie, mă numesc. Salia Bergara se muhte, ca nu te harot cu ara, ca nu te dați, e să muthuna, rumeli, da, tu ai avut, tau i-am luat, sa suru, iski era risom, tu ai, iski era risom, mi-e tarabșovile tău, cromagat, categoria, iar absurdile se arată, tu tot condezi gavlina. Am zis așa, le-am zis, se bulli ca un devlova izvor, mai picro, cu ac, beau și am trăit și este tip momente visari, s-au desat, le bebi concepții, mi le-am dat sa ciro, aris, adgar, ce e sore, dresul, ai me problema, cam cu ecara, se tete, un tarus problema, sore, da, bali calificații, s-a dat bine, iar iar romelta. Romlebi, sa tkma unda, ragats natsilshi, sadats sheuzliat imushaunda, produktivulebi iqnon, zalyan bevri iqnen, isini zalyan bevri iset samushao sasulebe, sadats mati kompetencia bilaton tkva zalyan dabalia. Es ari zalyan seriozuli problema. Me aqs imedi ro uakhloves lebshi chven amkhrion chinovnikebis chamoqalebeba sheuzqobt khels da ara ai magalitad. Rodesats adamiani archevs tavis sakutar kompaniis tanamshomas. Isicțeva schonairata, i-i vedem, romelic deba, chinovnik, chemzvonele, axuda schonairata, m-i debule banu, im șem trebaș, tavișem sau scaros miacinia, calificiuri adamieni, am șem trebaș, tavișem scaros miacinia, ciune viscaros miacinia, mase da m-i debule adamieni, tak anonimat suna arunașe uțoscheli, roma sete subiecturi care ați scotele pe business mi rebule, m-a dat pe organ, i-o, ai tot concursit, ca m-ați scadat concursi, adgilze, ca iar ești concursi, când am făcut problemele, când am făcut problemele, am făcut problemele, am făcut concursuri. Am făcut concursuri, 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 Ho, ehla, ce în gasul ce se mi-a urât, evoluțiuri, da, magra mama și irdeba, chide beuri, beuri ușauba, picroprom,
Aceleau meti un avem ușa uta, mi-ar tu lebit, gansa cu tebit, monitoring is mi-ar tu lebit, radgan, sovred, tipit martul lui s-a gătit și Europis Congres, mă tot cunosc de sarilor, ce ai șefnat, sulis a fost lebit gare tu șiga, șiga monitoring is gare tu șiga audit is gazliere bisatus, radgan, sovred tipit martul lui s-a gătit, pare să le beru rezervi, robel te gamu că nebare au silebeli. Codexi cargia, va grea maschi de ucide, va grea mă bebe, ce e თვითონ თვითმმართველობის ასე ვთქვათ არსებული სქემა არ დაგვიმთავრებია, ხოლო თვითმმართველი ქალაქების გამოყოფით არ უნდა დამთავრდეს ეს და ასე და ასე გაზრდული გონერულად არავჩქარდით და შემდეგ ეს პროცესი კვლავ უნდა გაგრძელდეს და ოპტიმალური სამართავი სისტემა მივიღოთ, რაც თვითონ რაც მისცემს საშუალებას, რომ მოქალაქესთან რაც შეიძლება ახლოს იყოს ხელისუფლება და მოქალაქე რაც შეიძლება ცნობდეს ადგილობრივი ხელისუფლების სიკეთეს. ეს არის აუცილებელი. Მადლობა გიხდით ჩვენთან მოგზაურობისთვის და წარმატებას გისურვებთ. Მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. Ჩვენი სტუმარი იყო რესპუბლიკური პარტიის წევრი, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ ებანოიძე. Მე ორ საბათამდე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.